კომპანია იკაროსი, რომელიც საქართველოში ტურიზმის განვითარებაზე ორიენტირებული, გთავაზობთ უფასო კურსებს, სადაც მომზადებიან დაბალი და საშუალო რგოლის მომსახურე პერსონალი სხვადასხვა სასტუმროსთვის თუ კომპანიისთვის და აქ უკვე გაიარა რამდენიმე ადამიანმა ტესტირება, თუ როგორ განვითარდა მოვლენები კომპანია იკაროსში. ამას უკვე მომდენო რუბრიკიდან გავიგეთ, ასე მოყუროთ ერთად. ჩვენ დავიწყოთ სოციალური პროექტი გადაცემა ვაკანსიასთან ერთად. ეს ხო ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი ჩვენთვის, იმიტომ რომ ფიქრობ, ორივე ვაკეთებთ სოციალურად ძალიან მნიშვნელოვან თემას, ადამიანების განათლებას და სოციალურად დაუცველი ფენის თუნდაც დასაქმებას, ადამიანებს, რომელსაც უნდათ კონკრეტულ შემთხვევაში სადღაც დაეწყონ მუშაობა. რამოდენიმე კვირის განმავლობაში იყო საკმაოდ საინტერესო მუშაობა, შემოვიდა ძალიან ბევრი განაცხადი და საბოლოოდ ჩვენ შევორჩიეთ ადამიანები, რომლებსაც აქვთ სურვილი მოვიდნენ ტურიზმის კოლეჯში, მიიღონ ძალიან კარგი ხარისხის განათლება და დღეს შედგა ძალიან ინტერესო საუბარი ორ ადამიანთან, რომლებმაც გამოავლინეს ძალიან მაღალი ინტელექტი და სურვილი, რომ ისწავლონ და შემდგომ დასაქმებენ შესაბამისად თავისი განათლების მიხედვით. აღნიშნული შემთხვევების შესახებ გავიგე გადაცემა ვაკანსიიდან. დღეს დამიკავშირდნენ, მოვედი გასაუბრებაზე. შევხვდი ბატონ მათეტაკიძეს. გვითხარ ვარ ხარ, ის ძალიან ბევრი კურსები, მაგრამ ჩემთვის მეტად საინტერესო იყო ტურიზმის სფერო, ამიტომ გადავწყვიტე ამერჩია ეს, სწავლა შევდგები ახლოს მომავალში. გადაცემა ვაკანსიას დახმარებით შევიტყვე ამ კოლეჯის შესახებ. მოვედი დღეს გასაუბრებაზე, შევხვდი რექტორს ბატონ ტაკიძეს, ვისაუბრეთ. აქ არის ძალიან ბევრი სპეციალური პროფესიები, სხვადასხვა პროფესია არის, არის იდეალური პირობები სწავლისთვის. ვისაუბრეთ, მე ვარ იტალიური ენის სპეციალისტი და ამ ფიქრიდან გამომდინარე მაინტერესებს ძალიან ტურიზმი. ეს საშუალებას მომცემს ეს სასწავლებელი, რომ გავიღრმავო ცოდნა და მე დავსაქმდე შესაბამისად. დღეს გავესაუბრეთ ორ კანდიდატს, საკმაოდ საინტერესო გასაუბრება იყო, იქიდან გამომდინარე რომ იგრძნობოდა დიდ მოტივაცია, უსურვებ წარმატებას და დარწმუნებული ვარ, რომ ეს წარმატება მაგათ ექნებათ მომავალი სასწავლო პროცესიდან. გამომდინარე ჩვენი პარტნიორების პარტნიორობის ქსელიდან, რომელიც არის მართლაც უზარმაზარი, როგორც საქართველოში, ესევე საქართველოს საზღვრებს გარეთ. გამომდინარე აქედან გვგონდეთ, რომ ჯერ მათი სწავლა, რა თქმა უნდა, იქნება თავიდან ბოლომდე ჩვენს მიერ აბსოლუტურად ხელშეწყობით, იმიტომ რომ ჩვენ შევიცემთ საშუალებას, რომ მათ მიიღონ კარგი განათლება, მაქსიმალურად ამაში ხელი არ შეეშალოთ, ხოლო შემდგომ ამისა, რა თქმა უნდა, თეორიულ მაგნანზე ვიზუმებთ, რომ დასაქმდნენ. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, მთავარი თემა გახლავთ ისო, გადაცემა ვაკანსიასთან ერთად ჩვენ გავაგზავნოთ ურთიერთ თუმცა ჩვენ ვართ პარტნიორები და გონებთ, რომ ჩვენ ერთობლივად ძალიან ბევრი ასეთ ინტელექტუალურ ადამიანს ვიცემთ საშუალებას განათლებისას და შემდგომ, რა თქმა უნდა, წარმატებულ ადამიანად ჩამოყალიბებაში.